ბაკურციხეში ჩასახლებულ კოდორის ხეობიდან დევლინ გერლიანების ოჯახს განსახლებისა და ლტოლვილთა სამინისტროს წარმომადგენლები ეწვივნენ. სამინისტროს პრესსამსახურის უფროსმა ეკა გულუამ აღნიშნა, რომ ვიზიტის მიზანია ენახათ და საზოგადოებას გააცნონ, როგორ ცხოვრობენ კომფორტულ პირობებში დაბინავებული დევნილები. ახლა ჩასახლებულმა დევნილებმა ცენტრალური ტელევიზიების საშუალებით სამინისტროს ფართის გამოყოფისთვის მადლობა გადაუხადეს. რამდენიმე თვის წინ ჩასახლებულმა დევნილებმა კი გააპროტესტეს რუსთავი ორის, იმედის და პირველი არხის კორესპონდენტები ები შერჩევითი ინტერესები და აღნიშნეს, რომ უკვე რამდენიმე თვეა მათი გაუსაძლისი პირობებით არავინ დაინტერესებულა. ბაკურციხეში ტელეკომპანია მაესტროს გადამღები ჯგუფის მისვლის შემდეგ სამინისტროს წარმომადგენლებმა ტერიტორია სასწრაფოდ დატოვეს. ხალი მე არ მაქვს, სიცივეში ვკვდები და ყველაფერი რა გითხრა მე. ყველას რეკა ყოველს გაჭრებაში გაზიჩვენა რა გაქვს სიცივეში ზივა და აი შობით. ეს შეიძლება ასე იანვარი და დეკემბერი იმას შეიძლება მითხარ. თქვენ დაშდებით მაგრამ ჩვენ კიდე შულები გვიჭი ასე ვზიო და აი მოკონდო ტანსაცმელს მეორე წავდი იმიტომ რომ ვერ გაშრება ის ამსაცილეში აი ვიცი მე რაზე მოვიდნენ ეგერ გუში რო გადაგიხედ ჩემი ოთახი და იგი არ მოეწონათ და ეხერა რატომ მოვიდნენ არ ვიცი აბა რა ვიცი მე თვითონ რაფედი მოვიდნენ წავიდნენ ხო ადამიანები რომლებიც თქვენ ეხლა ნახეთ სახელის და გვარების დასახელებისგან თავი სპეციალურად შეიკავეს